Guga Siharu, Jeromel Stres, Ahva, Dajam, Cud, Chuen Squadit, Tim Kopeva, Dak, Tchaut, Bata, Nagu, Gadie, Mobzandit. Tiritada statisticura tertide egive monacemi, albat qualze khshiri aris po ti darghobi egrets odebuli neurozi, as tsveli sakheli ekhla agari tsodeba, imito ro sakmot mravolperovani spektri arsebos po ti ashelobis. Meori aris gunebganqobis darghobi da ak tiritada chven vichnobt ase tko depresias varkhobt khome khshirat, tumsa tota parti aspektri gunebganqobis ashelobis. Mesul minda kitkhot batanguga. Ești potriti așelobebi, ყველაზე ხშირად რა კატეგორიის ადამიანებს ემართებათ. Ადამიანებს, რომლებიც თუნდაც რუტინულად დასაქმებული არიან, დაკავებული არიან და მათი თქვათ გონება მუდმივად არის დასაქმებული, თუ ადამიანებს, რომელსაც შეიძლება ნაკლები საქმე ჰქონდეთ, ან არ მუშაობდნენ და ასე შემდეგ და მათ შემთხვევაში ვითარდებოდეთ. Აი თუ არსებობს კატეგორია თქვენ თქვენი გამოცდილებით როგორ არის ამხრივ სტატისტიკა. Აი როდესაც მე ვთქვი რომ სოფლიო სტატისტიკა კოტრად არ გასხავდება სხვადასხვა ქვეყნებს ერთ კიდევ ერთხელ მეტყველებს რომ stresi mai înțari, uagresat subiecturi, dar are obiecturi. Anu, ragața factorii și elbertii adamieni, știu, și cosmetat stresul, mi-au ori adamieni, știu, și naclebat. Anu, și elbă, metat rezistentul, i-o serti adamieni, dar știu, mai aveți stresi, și bă, mi-i o să stresi, mă gram, fați ca un cloud, ha? Sustat, anu, ciuen, s-a dat scoac, si sustat, da, midrek ileva ragațesca, bune priuie, stresi, record trigger, helsuț, obstro, este problema, upro adulat, da, upro strafat, cam o lindesă. Amintam, ce ai ciuen stresi, sau brot, hovul tu ești că armă uitgen, home, ragațit mișnolo, an maulena, seriozul problema, romel celiba, u cauciul de bodes, tocat, ce am te lobis problema, spinasul, carierul, probleme, interpersonalul, seriozul probleme, tunța, e sarari smart, o stresi, hovul triuri, tundat, ai seti, acicare, bulic, hore, bistempi, beori, pascuiz, geblobi, mutimivat, cait, noci, opna, da, ganz, taro, ragața, sveru, astrev, deadline, nebi. E sari, coboldri, uri, e greț, unde buli, rutul, nu li stresi, romasat, cațile, bitmeti, cumulați, uri, efecti, e coboldre, titkos, tito, tito, aguri, de bada, bolos, acum, ce întrebări, da, grov de etiene, da, E să vulcani, uite, am o hetka, da, cu țarboi cu neva, problema, da, va te va rămâne să-ți cuiești pe tot tiașilova. Როგორ ისა ინტერესოა, და აი რას უჩვევთ ასეთ ადამიანებს, რომელთაც უგროვდებათ ყოველდღიურად, აი ეს ემოციები, უარყოფითი ემოციები და შეიძლება ერთ დღეს აი ამ ყველაფერმა საკმაოდ უარყოფითი გავლენა იქონიოს. Აი რას ურჩევთ ასეთ ადამიანებს? Ხო, პირველ რიგში ალბათ ძალიან საინტერესოა, ანუ გარკვეული პრევენტული ღონისძიებები და ზოგადად თანამედროვე მედიცინა პრევენციაზე და დაავადების ჰიგიენაზე აგებული და არის ბევრი საშუალება ადამიანს, რაც ეხმარება, რომ ეს დაგროვება, ანუ კუმულაცია სტრესის, რაც შეიძლება ნელა მოხდეს. ეს არის მაგალითად სპორტული აქტივობა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, მრავალფეროვანი ინტერესები, როცა ადამიანი სიამოვნებას იღებს სხვადასხვა მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, აქტივობებიდან. Da, ეს გარკვეულად ხელს უწყობს, რომ ეს ჩვენი ყოველდღიური რუტინული სტრესები რაღაცა დოზით იყოს განეიტრალებული, რომელიც ბუნებრივია ზდის იმის ალბათობას, რომ დროთა განმავლობაში ან გაცილებით გვიან, ან საერთოდ არ მოხდეს ის დეკომპენსაციური ფაზა, როდესაც უკვე წარმოიქმნება და ჩამოყალიბდება დაავადება, ამ შემთხვევაში შფოთი აშლობის სახით. Კიდევ მინდა ერთი რაღაც დავამატო, რომ თვითონ შფოთვას რო წავახსენებთ სიტყვას ან უხალისობას, ეს არნიშნავს ყოველთვის, რომ დაავადებაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ თვითონ შფოთვა მოვლენა არ არის ყოველთვის დაავადება. Ყოველდღე ჩვენ შეიძლება რაღაც მცირე, ანუ რაღაცაზე ვღელავდეთ და ბუნებრივი ადეკვატური შფოთვა ქონდეს, მაგრამ როდესაც შფოთვა არის უკვე უკიდურესად მძაფრი ფორმით, ან მიზესთან არ არის ასოცირებული, ანუ არ გვაქვს იმ წუთას არაფერი საშფოთველი, მაგრამ აი შფოთავდეს, ყველაფერი დისკომფორტს გიქნის, ბუნებრივია, რომ უკვე ნიშნავს, რომ შფოთვა აღმოცენდება არაადეკვატურად, არასწორად ჩვენ ფსიქიკაში და უკვე ეს უკვე
blindeva daude, bisahid, ama și să vă mișcualificur dacă mare va cerda. Eti trau, ce cu conda, zale, serios, o lididi periodi, albat princip și ahot să andrade ca ora da șețul situația rodesat, adamiene, zale, nu cerda psihiatrist, twist, ai am mimarto, ai am nabicis ca de adgoim domnul Hirat. Tu mi-marșteau din ecimna psiholog, tangaelot, neurolog, tangaelot, consultația, psihiatr, tan misluamat, tu ești ragața. Clișeb, tangaelot. Ho, da, mugat ragața, misihologat, arucei, titkosisti, ukanask, neli, nabidži, sasoc, arcoetili, rodesat, cuco, emarsla, agareci, raga, etom, agram, anam de titkos, tazari, debdenamus. Ramdena cei colat, cu ani ai trăit situația, am rom dreste, obit mi-a dat o promadă, mi-am imcat, le-am tu promartiva, dar cum. Eventualmente comare obas sahel si gvem spotuti ashlo bebi shesakhe pukve arbitsi qola laparakobs zalyan bevri adamiani kargat itsian rom ukve arsebos bevri sahelba gatsebt upro met informatsia gachnda psikhikuri jamtalobis shesakhe aki stigma zogadat psikikastan psikikis problemebis mimarta psikhiatris mimart sofilios qolgan arsebos matchori sakartveloshi Minda gîtrat ro am crept endeția poluat le ulizgar malo băși să cumod date bietia să cartoloși mîntoro să cumod strafat cîrdeba îm adamiene bisrau de număr omle biet anu categorul uar samboben da așept cuat armi martavșe sabam specialo biet să cumod.